მაგრამ ჩემი აზრით სუშის როგორ გვიყვანს? თუ მიმტანები არ მოდიან აქ. არ ვიცი. აი, მალე მალე მალე. მალე თორე გაიქცევა. სად გაიქცევა? Good job, Eka, good job. მოდი. როგორია აბა? კაია. აბა ეკა გარიჯბას კი amo こんにちは皆さん、てりチャンネルのてりです。なのです。エカです。いつも動画を見てくれてありがとう。今日はですね、何を食べますか？寿司を食べます。とても楽しみです。სუში შენ საქართველოში გასინჯული გაქვს? გასინჯული მაქვს, ხო. საქართველოში როგორი იყო? საქართველოში ნამდვილად ისეთი არ იყო, როგორც აქ იქნება. じゃあ、エカのリアクションはとても楽しみにしているので、行きましょう。今私たちは上野の駅にいるんだよ。上野は皆さん動物園があるので、ここもパンダがいるよね。パンダは前和歌山にも見た、そしてここにも見れるので、ひなたと一緒にも行きたいな。歩いた時にここももう一個のパンダ見つけましたよ。そして眼鏡かけているよ、このパンダ。こちらにもめちゃくちゃいっぱいパンダだね、皆さん。აბა რატო არიან აქ ბევრი პანდები თუ იცი? წამოვიაროთ თან. აქ ახლოში არის ზოოპარკი, სადაც პანდების ნახვაც შეგიძლია. და ვაკიდო. მიყვარს პანდების ცხოველები. こんにちは皆さん。いつも動画を見てくれてありがとう。寿司、寿司。かわいすぎる。今からアメ横を歩きます。そしてこちらにもまだいっぱいパンダ見えますよ。この店の名前めっちゃ面白いな。米よりパンダって書いているよ。იქ რო წერია ქომე იორი პანდა. რას ნიშნავს იცი? ანუ ბრინჯზე მეტად პურიო, მაგრამ პანდა ხო პანდაც არის და მაგიტო არის პანდა. ეს ქუჩა არის ძალიან ცნობილი, სადაც იყიდება იაპონური ტკბილეული, სუვენირები, ბევრი რაღაცები იყიდება და ეხლა გავიაროთ და თუ რამე მოგეწონა პატარაზე რა, ერთი ორი ცალი ვიყიდოთ და გავსინჯოთ. ლობსტერი არის. აგი ყველგან პანდები არის, ხედავ? აუ რა მაგარია. არ გაგვეპარო ეხლა. მე დავრჩები. საყვარელი ისინია, ჩანთებია. ჩანთები პანდები. მაგარია. ეკა, ნახე აქეთაც მაღლა რამხელა თევზი არის. ძალიან ბევრი გან შემაჩნია უკვე და ძალიან ბევრი სკოლის მოსწავლე გადის და ფორმები გვაქვს ისეთი ძალიან. ო, ეგ მეც ძალიან განსხვავებული ფორმაა ერთმანეთისგან. ბაბულ მილკ ტი და. ნომიტაი. ადგილი სადაც შემამჩნია ყველგან ისეთი სუფთა და კარგად შეკუთული იყიდება, არ ვიცი. აუ, ძალიან გემრიელი. რომ იყიდო. კი, გემრიელიც არის. მაგრამ ხილი და რაღაცები ცოტა საქართველოსთან შედარებით იაპონიაში ძვირია. ეგ ნახე. კრაბები. კრაბები, ვაიმე მინდა. ეს ახლა და ნახე აქ როგორ შემწვარი ქათმები და რაღაცები იყიდება სულ. ხო, ვაიმე, როგორ მინდა. ო ნაკაგასით. კარგია ეხლა ჩვენ რო რესტორნამდე რო აქ მივდივართ. ნახე აგერ. ここにね、生きてるカニさんもいっぱいいるな。いっぱいフレッシュ魚ですよね、ここで。ニキのお菓子見つけましたよ、皆さん。これはレジャバさんがおすすめしたところですよ。აუ, თან არის. ეგ ნანო. ნანო, ეს ეს ხო. რომელი გაქვს? ეკა უყურე აგერ ბევრ კიტკეტს ხო ხედავ. სხვათა შორის იაპონია გათბულია მაგით, რომ კიტკეტის ზოგადად ჩვენთან ხო ერთნაირი იყიდება, შოკოლადის იყიდება. ასეთი ამდენინაირი კიდე ძალიან ბევრი გემოსი არის, აი ფორთოხლის გემოსი, ჩაის, მწვანე ჩაის გემოსი, ყველაფრის არის. კიტკეტის პირველად ვნახე. მოდი ეგეც ავიღოთ და გავსინჯოთ. ჩვენთან არ არის საერთოდ, მარტო ის წითელი ჩვეულებრივი.皆さんこの人は PPAP の人だね。ეს კაცი ვინ არის იცი? გახსოვს I have a pen. მაგის კაცი არის. იაპონელი არის ეგ კაცი.今日は皆さんこのいちごのキットカットとこの可愛いスイーツ買いましたよ。აბა ეკა, გასინჯე შენი კიტკეტი როგორია? წვეს კიტკეტი. მე რო ყველაფერს მარწვივად რა. ხო, მარწვი გიყვარს აშკარად. კაია? სხვა ბევრი გემოსცარი და მერე ისინიც ვიყიდოთ. აბა ეკა, შემდეგი ტკბილის გასინჯე. მე ჰინატა მომყავს, ჰინატას დასვამად. რომელი უფრო მოგეწონა? ეს მე მგონი.じゃあ今からアペタイトが出ましたので早く食べましょうね、寿司。からスシローが見えてきましたよ。私たちは今このスシローに入って寿司を食べます。今寿司食べる。座りました。აი ხო, იმდენი რამეა გასახსნელი და არ ვიცი საიდან დავიწყო, რითი დავაკვიროთ. და ჩემი აზრით სუშის როგორ გვიყვეთავს? თუ მიმტანები არ მოდიან აქ. მაგისთვის გვაქვს აი მან ტაბლეტი. როგორც შეგვეყვეთოთ არ გველოდება და რო არ გაველოდება. რა მაგარია. ეკა, ნახე რას ამჩნევ მაგიდაზე, აბა განსხვავებას. უცნაურს. უცნაურს. ეგ იცი რა არის? რა. შეგიძლია აიღო ჭიქა და რამდენჯერაც ფასობს ჩამოისხა ჩაი. პირდაპირ აქ. ჩამოიღე ჭიქა? ჩამოიღე მოდი ერთი ჭიქა. ჩვენ მეც ჩამოვიღე მეც დავლე. ხო, კაი. ნა მეც ჩამოვიღე მაშინ. კაი. ეხლა ნახე, ერთი შენ, შენ კი წამოიღე. დედაც ცხელი წყალი მოდის. 温かいな。აბა მოდი ახლა ეკაはちょっと生のもので難しいの食べれないですよあんまり。だから焼いたものの方が好きなのでちょっと焼いた寿司を頼みますね. შენ გაქვს ახლა ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ამ ამბავზე ხარ, იმიტომ რომ სუშები სწრაფ-სწრაფად როა ხოლმე და სწრაფად უნდა აიგო შენს, მაგრამ გამოვახილეთ სუში. აი აქ მოვა პირდაპირ ზემოდან ჩვენი შეყვეთა ხოლმე. და ეს გაგვაფრთხილებს როცა მოდის უკვე. აი შენ მოგეწოდება ტემპურაც. ტემპურა სუში მოთანო. ありがとうございます。ლუძრე სპეციალურად ეკავა დასუნა ეკა შენმა დასუნა შეგიძლია. ა მანე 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 მალე თორე გაიქცევა. სად გაიქცევა? ეს Good job ეკა, good job. これは私のとっても恋しかったイカ寿司です。こちらにはナノのサーモン寿司ですよ、皆さん。そしてこちらにはエカのスモークサルモン寿司ですよ。 სანამ დავიწყებ გამპაი. ეხლა უყურე, ეს ეს არის სოია სოუსი, ნეტი ნაკლები სოია სოუსი და ეს არის ტკბილი სოუსი, არის ეს არის შემწვარი რაღაცებს რომ ვასხამ ხოლმე. აბა რომელი უფრო მოგვხდება? სოია ზოგადად ყველაფერს უხდება, სოია ყველაფერს უხდება. ჩვენ ანუ განსხვავებული ის არის, რომ ჩვენ ყველაფერს ახვევთ სუშს და უბრალოდ თვალზე აგებს. ხო, ძალიან იშვიათია ეგეთ სუში სხვათა შორის, სხვათა შორის. და თან კარგი და კარგი ხარისხი. როგორც ჭამს ისე. ე ამას ერთს რო იღებ, მთლიანად ჭამ, ხო? კი, აი ესე ერთ წამს აიღებ და ესე მთლიანად შეჭამ. ახლა მე მაგალითად არ მჭირდება გაყოფა. ხო, გაყოფა რთულია და იტადაკიმას. ერთი, ორი, სამი. აია. აა მე ჩამოი. Annoying like those like triangular sandwich like box. შეიძლება ჯერ პირველი 10 სუში რო შევჭამო და მერე ვილაპარაკო. კაია მაგრამ მოგეწონა? სოუსით უფრო გემრიელია. კი, აუ რა კარგია მაინც. ეხლა სასწრაფოდ ახალ რაღაცები შევუკვეთეთ. აბა გაგვიმარჯოს, გაგვიმარჯოს. წინაზე. 猫の見てるんだね。ეს რომ მორჩება ხოლმე ქეფშები ასე დავალაგოთ, მგონი მე. ვასაბი მინდოდა ვასას. ქიტა ქიტა ქიტა. ცხელი არის ჩავარიში და ქეფში თარიღე. ეს არის ჩემი. ახლა არ მირბის არ ახლა ვუხვევენ და ჩვენთან შემოდიან. მერე იქიდან გადის კი. აუ, აქედან არცდან არ მოდის. აა, ვატყუებდი ხო? აი ეს შენი არის ეგ. ეს შენი არის ეგ. ეს არის ტემპურა. კრევეტი გიყვარს? პირველად ვარ. ვაიმე მართლა? ძალიან მაგარი არის. უკვე ეს სოუსი მოასკი, ანუ ეს ცოტა, აი ესე მოასკი რა. და მაგასთან ერთად შეჭამე. როგორ კრევეტი ცოტა ცხელი შეიძლება იყოს და კრევეტი არის პირველად ეს მოსწონს იდე. ეს შენი მოდი. როგორია აბა? კაია. ა? აბა 1ヶ月好きになるとはもうエビになると思うよ。 თან პირველია ეკამ რო გასინჯა კრევეტი. როგორ წარმომიდგენი სუში ყველაზე მეტად თუ მოეწოდება ამას? წარმოგიდგენე კრევეტი ასე. მაგიბრებია. უძიელად შეჭამა. ჩემს ყვიდი ხო, ყვიდი მეც მიყვარს. ბევრი ვტოვებ ხოლმე, როგორც ყუჭი. მე მიყვარს სტრაშული. ქორება, ოი შისო, you can't imagine what smell it has. აუ, სურათების გადაღება რომ დავიწყო, სანამ უნდა. あ、すいません。これはスプーンでお願いしてもいいですか。あ、二つお願いします。პიპიტა მოგვირია. ეკა წამე. ありがとうございます。 ვაიმე ეს რა კარგია. დედას ვარ გასინჯე. ტემპურა არის ესეც, აი როგორც კრევეტი იყო შემწვარი, ოღონდ ესე გოგრა, შემწვარი გოგრა არის, ძალიან გემრიელია სხვათა შორის. აი ამასაც ისვას ისვას. ხო, სერიოზულად ხო, ჩემი ძალიან მომეწონა და გასინჯი აბა. ეგეთი გემოები თუ მაქვს. მოხსნას ხო? რა კაი. მოგვესმინა კიდე რა გემრიელესი. ესე რა რაც მარილები და ეგეთები გადის რა, რომ აი ეს ყველა ტემპურას მარილი უცუხდება, სოუსი რო არის მარილი რომ მოყარო, ეგეც გემრიელი არის. და ამიტომ ესა ვისაც უნდა ყველა არის ეს. განსაკუთრებით ეს რო საქართველოში ესეთ რაღაცები არ გვაქვს. 이거 네 번째 전화야? ეს ხო მარტო გოგრაა? კი, მარტო გოგრა. გარდა რა აქვს? აა ეს არის სპეციალურ სოუსში არის ამოვლებული, არ ანუ კეთდება რაღაცა და იმას უნდა ამოვლო და ფქვილი და ეგეთი რაღაცები. ხო, აი ძალიან გემრიელია მართლა. გამიმარტოს. არ მე მაინც კრევეტი მომეწონა ყველაზე მეტად. პირველად გასინჯა კრევეტი და ყველაზე მეტად კრევეტი მომეწონა. ხელა. იცი რა მაგარია ყოველთვის რომ ახალი ფეფშით მოდის. კი, კი. მოვიდა, ბამბაგუ მოვიდა. ბამბაგუ? ეს არ ვიცოდი თუ მონათა. ちょっと見て。ハンバーグとご飯だよ。皆さん I love this so much. ორაგული მართლა პირველად ჭამე. 多分サラはもうちょっとでエカの顔は隠すと思うよ。このサラで画面が隠れたら、キョアテルチャンネルが終わりです。 მე არ მახსოვს რა ლუდი თვისე უხდებოდა იმას სუშის. იმიტომ რომ დალეული ქონდა რა Yeah, the standard tuna. იმიტომ რომ ყველა ჯერზე მაგას ამბობ, როცა იყო ყველაფერი და ამიტომ გავიწვდება. Medium fatty tuna. はい、エカは初めて今生寿司をやってみると思います。 მაინც მგონია რომ კრევეტს ვერ მაინც რა გონია? კრევეტს ვერაფერი ვერ ეხება. კრევეტი მეც ძალიან მიყვარს, მაგრამ ამას უფრო ზუსტ გამო მეტად. Feel bad, but ხო, ეს არის. სარათიად რა ვარ დამხმარე რაზმე. აბა ესეც ნახე და. ახლა ჩვენ ვართ ბოროები და ჭამე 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 და ჩვენ რო ვართ. Not be able to. ქალს უკვე შეჭამა? არა, ერთად უნდა შეჭამო. პირი გააღე ოღონდ იცი. Yeah. იაპონიაში მაგასაც უნდა იფარჯიშო. მაგის უნდა გაღებარო ისწავლო კარგად. იმდენ საჭმელს შეჭამს ხოლმე. ეხა ნახე. ეს ყბა რო გამეჭედოს. მე რო ვხარ. ჩვენ გაწამოლა. Yes. თუ Right. In America, like go to a hibachi place, you get that shitty like onion soup or whatever, like chicken parm or whatever. აბა როგორ არ? ნანო შენ გინდა კიდე რამე? არა, ტემპურა ხო? ეს ერთი? აი, მოდი ეკას დესერტზე გადავიდეთ უკვე და ჩვენ ისევ გავაგრძელებთ მეორე მიგით. Because I ordered us a იცი რაღაცეებია ნაყინი. რომელი ნაყინი ხო არ ჭამო. რაღაცას მეძახ რომ შევჭამო. Exactly. ყურება皆さん、カニですよ。焼きカニ、焼きカニです。კიდევ ერთხელ გალევდა კაცი, მაგრამ მერე სახლში ვეღარ წავალ. ეს რა ვჭამოთ? მე ქამარი ამწყდება მალე და თავს თვალში არ მოყვება. ეგ ყოველთვის როცა გამოვდივართ საჭმელად, მინდა რომ გადავიღო სურათები, მაგრამ რო აქედან ისეთი გავდივარ ხოლმე ვიდეოების მერე, რომ მუქს მოდის ის და გავაკეთებ სურათები. მე პირველად ვარ ეგრე და მე მგონი მეც.では皆さん、いちごアイスクリームです。どうぞ。 This pedestrian crossing in the world with 3,000 people crossing. ოიში, ოიში არის გემრიელია. ოიში. But now that it's 10,000, the owner მე სალმონი ძალიან მიყვარს. ეს ჩემი მწვავე ტაკოა. さあ、いくらになるのかな。すごい。めっちゃ面白いよ。ხო, კაი, გემრიელი სუნი კი დგას. როგორ მოგესვანა აბა სუში როგორ? მოგბორავ და რა ვიცი. მე ძლივს დავდივარ. ამდენი პირველად ჭამ რაც სუში ყველაზე მეტად მოგეწონა, ესე იგი ჯერჯერობით. ჯერჯერობით კი ალბათ, მაგრამ გიოზაც ძალიან მომეწონა. აბა რამდენი იყო ეს ყველაფერი თუ იცით? აუ, დედას ვიცი ვარ იმდენი ჭამე, მე ახლა მას რა მედია სათვალავ და მე თვითონ აღარ მახსოვს. არც მე არ მახსოვს რამდენი შევჭამე, მაგრამ აი ეს თეფშები როგორი იყო კოკოლა. აა ყველგან მეც სუში. მოკლედ ეს ყველაფერი იყო 9000 იენის. რომელიც არის 167 ლარის. აი აი მართლა აქ მაგის ჭამა. ამ ფასში ამდენი ის რამდენი არის საჭმელი მართლა დესერტებიც დამთავრებული.ではということで今日のビデオはここまでです。最後まで見てくれてありがとう。次のビデオでお会いしましょう。またね。